მომშვიდობის მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ 17:27 და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. ბენიერ საღამოს გისურვებ და აქვე მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი თორღვა. გვესტუმრა დღეს, ეს სტუმრა ჩემს გადაცემას გვექნება. ცოცხალის შესრულება გვექნება სიმღერის პრემიერა და მივესალმები ჩვენს დღევანდელ სტუმარს. მადლობა მოგზანებისთვის, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის და მოგესალმებით. მივესალმები თქვენს უსმენელს. ესე იგი, მადლობას და გაძლევა სამფრთხილეში. მადლობა, დიდი მადლობა და ესე იგი, მე რომ მკითხო, როგორ ხარ, მეტყვი? არა, მიშავს კარგად. მიშავს კარგად, ხო? იმიტომ რომ დღეს დავაპრემიერებთ სიმღერას, სწორედ ესეთი სახელწოდება აქვს ამ ახალ სიმღერას, რომლის მუსიკა, ტექსტი ყველაფერი შენ გეკუთვნის, ხო მასია? ანუ შენ საავტორო სიმღერა. ძალიან კარგი. კარგი, ახლა მოდი ჩვენ აი ამ პანდემიის პერიოდსაც შევეხოთ და დავიწყოთ პრინციპში ყველაფერი თავიდან. რატომ თორღვა? ოჰო, რატომ თორღვა? ალბათ ბევრს აინტერესებს, იმიტომ შენ საკმაოდ ბევრი მსმენელი ყავს, ვისაც უყვარს შენი რეპერტუარი, შენი შემოქმედება, თუმცა ალბათ არიან ისეთებიც, ვისაც აინტერესებს რატო თორღვა და რატო არა რომეო, ხო? ხო მასია? კი, ისეა, ანუ რავი, ესე გადაწყვიტეს ჩემს მომრო რომეო უნდა მოხდებოდა, მაგრამ ის ხდებოდა, ანუ თავიდან სულ სხვა სტილის სიმღერებს ვღეროდი. სულ სხვა სტილის რა, ანუ მთის სიმღერები მიყვარდა განსაკუთრებით, მთასთან დამოკიდებულება მქონდა ძალიან. და წარმოშობით საიდან ხარ? მე იმერელი ვარ, დავიბადე, გავიზარდე და ჩამოვედი მერე, როგორც იტყვიან, აქ უნივერსიტეტის პერიოდში და შემორჩი დღემდე. ჩემო ბიზაშვილმა გადაწყვიტა, რომ რა ხარ, და პროფესიით ახლა უნივერსიტეტზე იყო საუბარი და პროფესიით, ანუ გაქვს მუსიკალური განათლება? პროფესიით ვარ, ჩემს ვიო თქვა. ჩაუბარი სამართალზე საბოლოო ჯამში. სამართავ ცოდნია, ესე იგი თორღვა. მე სამე კურსზე მაქვს შეჩერებული სტატუსი საბოლოო ჯამში. პროფესიას თუ მკითხავენ, ამზომელ გეოდეზისტი ვარ. მაგრამ ამ საქმესაც ვერ მივყევი, ბოლობდე და გამოვიდა ისე, რომ მუსიკაში ვარ და ეს არის დღეს ჩემი საქმე. რაც შეეხება თორღვას, ჩემო ბიზაშვილმა გადაწყვიტა, რომ მთა არახან მიყვარდა. მოკითხა დავით ჩემგან. მოიკითხა თუ გვისმენს ახლა? გადაწყვიტა, რომ არა, თას უხდებოდა მთის სახე ხა, რომეო შექსპირი უფრო იყო და ვაჟა ისეთი ხასიათი უნდა ყოფილიყო და ესე შემერქვა თორღვა. მე თორღვა და დღეს რომეოს რომ ეძახიან, ყურიც გადაჩვეულია. და გეძახიეს რომ საერთოდ არსებობენ ეგეთი ადამიანები? ანუ მარტო ოჯახის წევრები ხო, როგორც მივხვდი, მოგმართავენ რომეო და ისე თორღვა. მსვენელის მსვენელთა უმრავლესობაც არის. და რამდენი წელია, მოდი ასე ვთქვათ, აი თორღვა არსებობს? უი, ამ სფეროში გავიდა ცოტა ხნის, რაც თორღვა გახდა თორღვა. ხო, ანუ 7 წლის იუბილე აღნიშნა ესე იგი. და პირველი სიმღერა, აი თუ გახსოვს, რომელიც შეასრულე, რომელიც დაიმსახურა ერთგვარი რაღაც გარკვეული ყურადღება მსმენელის მხრიდან, რა სიმღერა იყო და სად შესრულდა? მანამდე სანამ აქ ჩამოვიდოდი რაიონია, მაინც მითუმეტეს სოფელში დავიბადე, გავიზარდე, იქ ნაკლებად იყო იმის შესაძლებლობა, რომ თავი გამოგეჩინა მსგავსად. თუმცა იქ ალბათ იყო ხო რაღაცა კონცერტები, სადაც იღებდი მონაწილეობას? ამ რომეოში, ხო, რა თქმა უნდა, ماشي, რომეო იყო, რომეო და მორჩა, ხო. უკვე აქეთ რო წამოვედი უნივერსიტეტში, ძირითადად, ну, წერან ვახსენეთ, სამართალზე დავდი, ანუ სწავლობდი და ყველა ლექცია ესეთი იყო, ხასიათის შემცველი იყო. მივიდოდი გიტარით ფანდურით, დავჯდებოდი, ანუ ლექტორი გაოგნებული მიყურებდა, შვილო აუდიტორია შეგეშალა. არა, ქალბატონო, თქვენთან ვარ სამართალზე ვსწავლობ. იყო მე კონცერტები უნივერსიტეტიდან, ბევრ საქველმოქმედო კონცერტზე ანუ მონაწილეობა, მე მოხდა ისე, რომ ორ ადამიანთან ერთად გავაგრძელე და ტრიო კოპალა შევქმენით, ესეთი ერთად გამოდიოდით და ნელ-ნელა უკვე რაღაცათო ხალხის სიყვარული დავიმსახორე, არ ვიცი რა, როგორ რანაირად მოხდა, მაგრამ ნელ-ნელა ეტაპობრივად იზრდებოდა მსვენელთა რაოდენობა. და ფაქტიურად ის წლები, ანუ რაც თორღვა არსებობს, შენ ხარ თბილისში, ხო? ანუ როგორც აღნიშნე, ჩამოხვედი და მარტო, ანუ ასე ვთქვათ, ვცდილობ რომ შექმნა საკუთარი, ასე ვთქვათ, რეპერტუარი და შემდეგ უკვე მსმენელს და მაყურებელს შეესწავლა. ყველაზე გარდამტეხი ეტაპი, ასე ვთქვათ,
რთული არის მუსიკაში იყო ქუჩაში გამოსვლის სეტაპი რამაც დიდი ბუმი გამოიწვია და ანუ მართლა ისე მოხდა ერთხელ გავიღვიძე და რაღაც ხდება ანუ რაღაც მოდის სურათი თუ შეიძლება შენთან და მეგობრობის შემოთავაზება Facebook-ზე რაღაცა დღეში 200-300 ანუ ვერ წხვდებოდი რა ხდებოდა სიტუაციაში მე უბრალოდ ჩემს საქმეს ვაკეთებდი თანამედროვე იყო ის რომ საკუთარი YouTube არქიც არ მქონდა Facebook-სადაც არ მქონდა ჩემი ვიდეოები ატვირთული და ისე გამოვიდა რომ სხვების ატვირთული ვიდეოებიდან მომძებნეს და ძალიან დიდი მაგრამ ეხლაც რაღაცა ფლეშკაზე მგონი ხო ეხლაც ხო მე რომ მოგწერე ხო რაღაცა ხო ჩემი საქმე უფრო ანუ იქეთ შექმნა ხო სიმღერა ხო ანუ ამ პროცესში ვიყო და ისე ხო საქართველოს ძირითადად შემსრულებლები ყოველთვის ითავსებენ ამ ყველაფერს და ალბათ შენთვის ცოტა რთულია შენთვის არმე ზარმაცი ხო მართლა ვამბობ ზარმაცი ვარ ან წერის პროცესი იმდენად სიამოვნეს, მე საკუთარი სიმღერების მოსმენა არ შემიძლია რეალურად. იყო ანუ ერთი პერიოდი ქუჩის მუსიკაში, ხო მასია. ეს იყო არის და იქნება როგორც კი შესაძლებლობა მომეცემა. და ძირითადად ხო აი კორონაზეც ვისაუბრებ ჩვენ აუცილებლად და მე მაინტერესებს ანუ ძირითადად ეხა შე რომ აღნიშნე ეს პერიოდი რომ გავიხსენოთ როცა მოდიოდნენ სურათებს იღებდნენ აი ქუჩაში რომელ სიმღერაზე ხდებოდა ანუ აქცენტი რომელ სიმღერაზე აკეთებდნენ ანუ აი ეს პირველი რომ გავიხსენოთ რომლითაც ასე ვთქვათ ხალხმა მიგიღო და რომელსაც ფიქრობ რომ მართლაც მოხყვა ასე ვთქვათ ეს დიდი აჟიოტაჟი და სიყვარული ტექსტის ავტორი მდი არ ვიცი ვინ არის. აა სიმღერას ასრულებდა საბა სამუკაშვილი, ჩემი მეგობარი, ძალიან კარგი მუსიკოსი სხვათაშორის. აა გრძნობა ტრაგიკულად მოხდა. ტანგოს მელოდიაზე აეწყო ეს. ხო, რამოდენი მე SMS ამოვიკითხავ. თორღვა წარმატებებიო, ანუ სალომე, თამუნა ინანიშვილი გწერს, მივე სალომები დიდი სიყვარულით, მომენატრეო. თაკო თორღვამ გადმოგცა რომ იყარხა რომ ზურა ბარბაკაძე გწერს. რაღაცა ისე ჩაგეცინა რომ დაგავიწყდა. ხო, ან ჩემი უახლოესი ვაკეცია და პროექტი გვაქვს ერთად სხვათა შორის ისე ხუდითაც დღეს ვარ წარმოგდგენილი. აა ჩვენ ამ პროექტზე აუცილებლად ვისაუბრებთ კი. აა და იმხელა რეკლამა დამავიწყდა, რაზე ილაპარაკე და თავიდან დაიწყეთ რაო. პრინციპში გავაგრძელებთ ახლა ჩვენს გადაცემას. წარმატებები თორღვა, ძამიაო, იმე და კვარაცხელი აქვს წერს აქვე. მოკლედ შეგიძლიათ მოგწეროთ და გვიყუროთ და გვისმინოთ და აქვე მინდა აღვნიშნო რომ აი ეს რიგით პირველი სიმღერა ლაივი რომელიც მოვიდა, ძალიან მაგარი სიმღერა. აა ხო და მიხარია ის რომ დღეს ის სიმღერები რომელიც ლაივში ცოცხლად შესრულდება ჩემს გადაცემაში ასევე ჩვენს ტალღაზეც გაჟღერდება და რაც თავი ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ თუმცა მანამდე კიდევ ერთი ცოცხალი შესრულება გველოდება. კარგი ესე იგი ჩამოვედით თბილისში 7 წელი აქ ვართ უკვე თორღვათი გიცნობს ხალხი უყარხარ უყარ ჩენი რეპერტუარი და მე როგორც ვიცი აი შენ ეთერს მიღმაც აღნიშნე რომ იყო რაღაცა კონცერტები ხო დაგეგმილი თავისთავად ამ კოვიდიდან გამომდინარე ბევრი გადაიდო მე როგორც ვიცი ასევე შე საკმაოდ ბევრ საქველმოქმედო კონცერტში იღებ მონაწილეობას და ყოველთვის გიყვარს ასე ვთქვათ ხვების გვერდით ყოფნა და დახმარება როგორც შეგიძლია. მოთხოვნილება უნდა იყოს ყველა ადამიანის ფიქრობ ხარ მინდა ამაზე საუბარი და ცა. არა მე გამიგია სხვათაშორისო ბევრი გასვლით კონცერტზეც კი შენ კარგი ტიპობის სამბავი არ მინდა მოდი იყო საქველმოქმედო ორგანიზაცია დღემდე არის ძიმე ჯვარი ქუთაისში ჩემ მიკუპების დაფუძნებული რაც ძალიან კარგ საქმეებს აკეთებენ და ის ქველმოქმედებაზე ერთ საქმე მიდგება და მართლა გულწრფელად აკეთებენ საქმეს და ყველაფერს დებდნენ ამაში იყვნენ ეგენი მე ჩემ წვილია ჩემეძლის ვინტანა ორი სიმღერა ეგონ პრობლემა ისინი იყვნენ ხერხემად რაც შეეხება გასვლით კონცერტებს კოვიდმა ზოგადად აი როგორ არის აი სახა შენთვის აი ეს ერთგვარი პაუზა რომელიც ყველა შეგვა ხო შეხო შენთვის ბევრმა სიმღერები დააწერა მიხვდი შექმნა და მქონდა მე შემდეგი სიმღერა რასაც შეგისრულებს მე ზუსტად ანუ ახალია ში არის დაწერილი პანდემიის პერიოდში ну амазе ცოტა მოგვიანებით ხო რაც შეეხება ამაზონ და ვისაუბრო ხო ფესოებზე კი ბატონო თალაშაი გადაიღებს კარგად ახლა შე ეს არის პროექტი რომელიც ამოიწყეთ მეგობრებმა შევკარით შევქმნით შემოქმედებით ჯგუფი და ეს ესია ზურა ხო ზურა ზან არ უნდა თვითონ გამოჩენა ანუ არ არის საქართველოს ევროპაშია ანუ იქედან მთელი мотиваციით არის ჩართული ამ ყველაფერში და ის არის ზირთადი
გული და სული ამ ამბის რა. ინიციატორი ესე იგი. ხო, პროექტი მიზნად ისახავს ქართული კულტურის გატანას და ანუ ემიგრანტები, რომლებიც მონატრებულები არიან ქართულ სიმღერას, ჩვენ შემოქმედებას და რამდენიმე SMS-ი მოუსვლია თვითონ ადამიანს, რომელიც ამ შემოქმედებით ჯგუფში ვართ, რომ აი ჩვენთან როდის ჩამოხვალ და იქნებნით აქ იყოთ და აგისმენდეთ, მოხდა ისე, რომ ამ მათ SMS-ებს მხარი აუბით და გამოვიდა ესეთი ძალიან ძალიან კარგი პროექტი, რომელიც პანდემიის პერიოდში არ გაჩერებულა. ანუ გულის ყოფილმა შო ლაივები სულ ჰქონდა, გავდიოდით, ამავდროულად გავჩავატარეთ კონკურსი, ანუ შემოგვხვდებით ჯგუფის შესავსებად, ჩასანაცვლებლად, გვინდა რომ ყველანი ჭიერი ადამიანი შემოვიკრიბოთ, ვისაც უნდა ნამდვილად რაღაც გაკეთება და ხელოვნებას გაყვეს რა. ორი გამარჯვებული ყავდა ამ პროექტში, ალექსანდრე სამხარაძე და მიშო სხილაძე, რომლებიც წამოვლენ შემდეგ კონცერტზე. წინა კონცერტები ჰქონდა, ტურნე გავაკეთეთ ბარიდან, დავიწყეთ იტალიიდან, ბარიდან, შემდეგ ვიყავით რომში, ამის მერე მილანში ჰქონდა ბოლო კონცერტი, მანამდე კიდე იყო ერთი გასვლითი, ეს პირველი სატესტო გასვლა იყო მილანში და რა ვიცი, რაღაცებს ვცდილობთ და ვაკეთებთ ხო. მიუხედავად კოვიდისა, არა თქვენ არ გაჩერებთ ხო? ძალიან დიდი მადლობა ემიგრანტებს, რომლებიც ჩვენი კაპიტალით დაიწყეთ ამის კეთება და შემდეგ უკვე ძალიან ბევრი ადამიანი დაგვიხმარა და ისე ხდება, რომ საკუთარ სახლის პირობებში სტუდიასაც ვაკეთებთ ხო ამ დახმარების ხარჯზე და ძალიან კარგი. მე მინდა ფესვებს წარმატებები უსურვო და იმედია მალე დავამარცხებთ პანდემიას და უფრო ფართო მასშტაბებში ზე თავისთავად შეძლებთ ის, რომ გაიტანოთ ჩვენი და რასთავე პირველ რიგში ემიგრანტები გაახაროთ და თან ჩვენ ძალიან ბევრი ემიგრანტი გვისმენს ყოველდღიურად ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას არ დაიდარდოს სოფლიო მასშტაბით ინტერნეტის საშუალებით, რომლებსაც ენატრება საქართველოს სურთაკ დაბრუნება, თუნდაც შორიდან ეფერებიან ყველა იმ ადამიანს, ვინც აკავთ და მოვიკითხოთ ჩვენი ეთერის მეშვეობით და ძალიან საინტერესო პროექტია, მინდა წარმატებები გისურვოთ. და ახლა მითხარი YouTube-ზე ეს ყველაზე მეტი ნახვა რომელ სიმღერას აქვს? ჩემ პირად YouTube-ს ყველაზე დიდი ნახვა, სადაც შორს ან თავიდან რა ავტვირთე ეს ვიდეო, რამოდენიმე დღე მაინც ვაკვირდებოდი რა შედეგს დადებდა, რა რეზულტატი იქნებოდა და აღმოჩნდა ისე, რომ თავიდან ცოტა ისეთი ნორმალური ტემპის გავრცელდა და აღარ მიმიქცევია მე ყურადღება და მოხდა ისე, თითქმის 900,000-ზე არის ასული ჩვენი ახალი სიმღერა, პირველი სტუდიური ჩანაწერი, რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ, ხომ ესეა? და ძალიან ორიგინალური სახელწოდება აქვს, ხო? მაგესეც თავისი ისტორია. ხო და ეს ისტორია მაინტერესებს მე. ანუ ერთმანეთს რო ხვდებით გამარჯობის მერე ვეკითხებით როგორ ხარ? გაინტერესებს როგორ არის? ზოგჯერ კი, ზოგჯერ არა. მარტივი პასუხი ამ ყველაფერზე რა, არა მიშოს კარგად. შეიძლება ძალიან ცუდად იყოს, შეიძლება ძალიან კარგად იყოს, ძალიან ბედნიერი იყოს, მაგრამ ჩვენ გავცივდით. აღიარეთ, რომ რაღაც მხრივ გავცივდით ყველა და მე ერთმანეთის სიცივე ისეთი გადამდებია, რომ ერთ ჩვენ ერთს დიდი გამყინვარება გლობალური პრობლემის გამო კი არ შეიძლება დაიწყოს, მე მგონი ადამიანებიდან შეიძლება გაიყინოს მთელი სამყარო. არა მიშოს რა, მეც კარგად უძლებს, ანუ შემიძლია სამბავია რა. რეალურად ანუ თელი სიმღერა მაგაზია აგებული. რეალურად კარგი. და ალბათ კიდევ იმაზე რომ როცა სხვა გიყვარს და გინდა რომ ის თუნდაც სხვასთან იყოს ბედნიერი. ხო, არის ესეთი. ეს მომენტი ხო არის საერთოდ? კი, რა ასეც და ასეც მკითხე სხვათა შორის ცოტა ისეთია, გაურკვეულად შეიძლება ჩანდეს. სიყვარულში გეპარება ეჭვი რომ მიყვარხარ, იმიტომ ხარ სხვასთან. ეს არის მომენტი, როდესაც საუნდო ბანალურად ჭერდეს ადამიანი იმ დონეზე გიყვარდეს, რომ ამ ბედნიერებას ხასიათისო რა შენ ვერაცლებ ბედნიერებას, რომელიც მას ჭირდება. შეიძლება ტიპაჟები არ ემთხოვა უბრალოდ ერთმანეთს და ამის ბრალია. და აძლევ ადამიანს იმის შესაძლებლობას, რომ სხვასთან ან შენ გარეშე, მაგრამ ბედნიერი იყოს რა, ანუ რომ მიყვარხარ, ანუ სხვერპლზე მიდიხარ პირად ბედნიერი. არსებობს ესეთ სიყვარული? არსებობს. Ну, радგან ბღერი ალბათ ხო, ალბათ რაღაცა იგრძენი და რაღაცა მართლაც არსებობს. მსგავს. ეს ძალიან დიდი ნიჭია. მე ესე ვფიქრობ, როცა ადამიანი იმ დონეზე შეიძლება გიყვარდეს, რომ მას სხვასთან ბედნიერება უსწრებს. ეს ყველას არ შეუძლია ალბათ. ზოგადად სიყვარული ბევრს არ შეუძლია. უხეში ცხოვრებაში და
შირად. ვაიმე, რატო ახასიათებს ახლა საკუთარ შირად ბევრი ადამიანი დამეკარგავს ჩემ პირდაპირობის გამო, რომელიც უხეშად გამომსვლია. მე დიდად არ ვიცი. ძალიან ისეთი რთული პერიოდია ჩემ ცხოვრებაში. ამინდები, კოვიდი, პირადი პრობლემები და ეს ყველაფერი ერთად აისახა შენ შემოქმედებაზე, შეიძლება ესე თქვას? Да, საკმაოდ დადებითად, ხო? იმიტომ როგორც ჩვენ აღნიშნეს, სულ რაღაც თვენახევარია ეს სიმღერა. YouTube არხზე აიტვირთა და უკვე საკმაოდ ბევრი ნახვა. Да, ეს სიმღერა მანამდე იყო დაწერილი ბევრად ადრე, მაგრამ ეხლა გამახსენა ამ პერიოდმა. აი ხა რასაც წერ ცოტა აგრესიულია. ცოტა მოჩხუბარი კაცის პოზიციიდან დაწერილი რაღაცები. ხო, ანუ იღლები ადამიანი და მე რაღაცები არ მოგწონს და პროტესტს გამოთქვა. თუმცა პროტესტი პირველი შე საკუთართავთ. თუმცა როგორ ხარ თორღვა? არა მიშებს, კარგი. კარგი, მე მინდა წარმატებები გისურვო. რამოდენიმე SMS კიდევ ამოვიკითხა. თორღვა, გაიხარე ძმაო, ჯიგარი ხარ და შენ თაკო უსაყვალესი ადამიანი ხარ. დიდი მადლობა გიორგი კაპანაძე გწერს. ჩემი სახელი აღარ თქვა, მეორედ მიჭედავს მერეო ზურა გწერს. დროზე იმღერე რაო. ხარჩლავა სოფია, კარგი სიმღერა იყო, მომეწონაო. ჩემი ბულკი გენაცვალეო, ასე მოგბართავ შენი მეგობარი ზურა. იცის ტკბილი როგორც მიყვარს ალბათ. მართლა არ ვიცოდი, თორე დაგახვედრები. ტკბილთან მოყოლებული ტკბილთან არ მოგიჭირდება, მე მგონი მაგიტუა ჩემი ხასიათი. მე არ მიყვარს ტკბილი. ხო ენდორფინებს, შოკოლადი ხო ენდორფინებს გამოყოს, მე მგონი მაკლია და მაგის ბრალი უნდა დავიწყო, ეხა კაი აზრია. ახლა თუმცა შენი სიმღერები მაინც ისეთია, თბილია, ტკბილია, მიუხედავად იმისა, რომ ტკბილი არ გიყვარს. Ну, ხასიათები არ ვიცი ნამდვილად, მაგრამ როცა მსგავსი რეპერტუარი და შემოქმედება შეგიძლია რომ შექმნა, ეს ღვთის ნიჭია და მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო და ძალიან მიხარია რომ დღეს თქვენი ჩემი პირადად გადაცემის სტუმარი იყავი. და აქვე ისიც მინდა აღვნიშნო რომ ის ორი სიმღერა რომელიც დაპრემიერდა ჩვენ გადაცემის განმავლობაში აუცილებლად ცოცხალი ლაივ შესრულების ვერსიები აუცილებლად გაჟღერდება ჩვენს ტალღაზე და თქვენ გეკნებათ საშუალება იმისა რომ მოითხოვოთ ისე ამოვნოთ და რა თქმა უნდა დაპრემიერდება სიმღერა რომლის გამოც პრინციპში მე ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ მოსულიყავი დღეს ჩემს გადაცემაში ეს გახოთ სიმღერა არამიშავს კარგად და მას შემდეგ რაც ის პრინციპში ისაც მივხვდი შინაარსიდან გამომდინარე მაგრამ რაც მოვისმინე ეს ნამცირი ანოტაცია ამ სიმღერის ალბათ უფრო მეტად დაინტერესება ბევრი ვისაც თუნდაც არ აქვს YouTube არხზე მოსმენილი სა ტელევიზიო პრემიერაც ჰქონდა ამ სიმღერას და ეხლა უკვე ექსკლუზივი სახე ჩვენს ეთერში გაჟღერდება. მუსიკა, ტექსტი გეკუთვნის შენ? არანჟირება და სტუდია. სტუდია ქუთაისი, ჩაიწერა ეს სიმღერა, ოდიშის მოხდით სახელებს ძალიან ძალიან ცუდად იმახსოვრეთ და ალბათ ვიდეოს მიუწვით. აი შოკოლადის ბრალია მინდა გითხრა, იმიტომ რომ ამბობენ რომ შოკოლადს როს ვინცა შოკოლად ჭამს, უფრო კარგი მეხსიერება აქვს, მეც არ მიყვარს. 12 წლიდან ვერ ვჭამ შოკოლადს. არც მე არ მიყვარს. და ქუთაისში ჩაიწერა და ზოგადად იმერეთს რამდენად ხშირად სტუმრობ ხოლმე. ამავე პერიოდში ვეღარ ვახერხებ, თუმცა მიყვარს იქაურობა. იქ სხვანაირია. ანუ ყოველს ადამიანი იმ ადგილს ეძებს, ალბათ სადაც მეტი სითფო, მეტი სიყვარული ხდება. ანუ არ მაქვს საუბარი რომ იმერეთი გამოირჩევა ამით, ნუ ამბობენ. ალბათ იქ სადაც ჩენები არის, ხო? იქ სადაც შენ მთელი ბავშვობა ჩემი იქ დარბის და მიხარია ხოლმე რომ ჩავდივარ და ვხედავ იქ პატარა თორღვა რომ დარბის სადაც. აიცებს რომ აიმუნებს, ფეხბურთსო თამაშობს ბავშვებთან ერთად. იქ უფრო იქნება ხოლმე. ახალი სიმღერები თუ აქვს? ადგილის მნიშვნელობა არა, ავტობუსი შეიძლება მომიდეს უცებ დაწერა და იქვე რაღაც მელოდია ჩავიწერო. კარგი და სამომავლო გეგმებზე ორი ოდესი, თქვით ახლა აღნიშნე რომ აგრესიულ სიმღერაზე მუშაობ. არა, აგრესიული ცოტა ისე დაფრინა თქვა მე, არც ისე აგრესიულია, მაგრამ აგრესია მაქვს საკუთარ თავის, საკუთარი ბოლო პერიოდში ცხოვრების სტილის მიმართ. ცოტა ჩავიკეტე უხეში გავხდი და ალბათ ამის გამო ბევრი ადამიანს დავკარგები. მაგრამ რაში? თუმცა ვისაც ალბათ გულწრფელად უყვარვარ, დაგვიტანენ იმ რაღაცა გარკვეულ პერიოდებში, რთულ პერიოდებში. მე ისე ვფიქრობ. აგვიტანენ და გაგვიტანენ კიდეც, ან გაგვიტანენ ბოლომდე. ხო. აი საერთო ჯამში რამდენი სიმღერა გაქვს და აი ალბომზე? ოი, არ დამთვლია. ვარ ფიქრობ, არა? გუშინ ალბომზე. წერდი ღამით ერთს კიდე ახალს. როგორ რაღაც მომდის ხოლმე, იცი? ან სიმღერებს წერ, ან წერის პროცესი იმდენად სიამოვნებს და იმდენად მავსებს ეს.
ამოდროულად მცლის, რომ მე მავიწყდება ხოლმე. და მომხდარა ისე, რომ ჩანაწერები მინახავს თვეების, ან წლების მერე, რომ აა, ეს მაშინ წერდი რაღაც, ან საერთოდ ეს ქუჩაში მივსეირნობდა და ვიღინებდა და ვფიქრობდა, ეს ვისია? ან ვინ დაწერა? და მე გამახსენდეს, რომ აი რომელიღაც თვეში ან რამოდენიმე წლის წინ სადღაც დავწერე. როგორც ასეთი რაოდენობა ნამდვილად არ მახსოვს. ალბომსაც ჯერჯერობით არ გეგმავთ? Ebita faktiura studiouri versiebi ar gakshe, kho upro tsotsqali shesruleba. Me minda studio. Studia kho male ikneba rogorc aghnishne. Ikneba kho. Tveni proektidan gaomdinare fesvebi, romosats me kidev ertkhle minda tsarmatebebi usuro. Da mokle cheni sezoni dgas sakhla. Chemi sezoni. Shesabamisat bevri simgherebi daizereba akhali, kho? Samtar chemi. Kargi, tsarmatebs gisrob kidev ertkhle da კბილეულობას გამოგიგზავნი იტალიიდანო. სოფია გწერს. ხო, და მადლობა მობრძანებისთვის და ვფიქრობ, უკვე დროა დავასრულო ჩვენი გადაცემა და რასთორია დავაპრემიეროთ ის სიმღერა, რომელიც YouTube არხზე ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და დარწმუნებული ვარ ჩვენს ტალღაზეს ის სიყვარულს და მოწონებას დაიმსახურებს. დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა ყველას, ვინც მისმენს, ვინც არ მისენეს, იმათაც მადლობა, რომ არსებობენ. ყველას მადლობა, რომ არსებობ და ამ ბოლო დროს ვწუნდები, რომ ბოროტი ადამიანები არ არსებობენ. ასე რომ ყველას მოკითხოთ ჩვენგან, ვისაც ჩემო. მოვიკითხოთ ყველა დიდი სიყვარულით. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდა თორღვა, მოვისმინოთ მისი ახალი სიმღერა, რომელთაც ფაქტურად დასრულდება ჩვენი გადაცემა, თუმცა ჩვენი ურთიერთობა საღამო 10 საათამდე გაგრძელდება. ეთერში თაკომელიქიშვილი, თორღვა არ ამიშავს. კარგი.